იატა გზე რატო მძინავს? ჯან. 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 ჯან, გაიღვიძე. ისე გიგნუ მერტყა. ნუ მანჯარებ. იატა გზე რატო მძინავს? ისე მეხომრები? გუშინდელის მერე ამ ოთახშიც გერშე მოვიდოდი. მაგრამ ბაბუას არასწორად რომ არ გაეგო მომიწია. კარგი რა ჯან, არ მეგონა ასეთი რეაქცია თუ გექნებოდა. ერთ ანეკდოტს მოგიყვები. ამ დილაუთენია რა დროს ანეკდოტია. დაიძინე. ჯან. ჯან. ძალიან სასაცილოა. აიშეგიო, ნუ მიჯიკავებ. ჯან. აიშეგიო. ნუ მიჯიკავებ. ნუ მიჯიკავებ. ძალიან სასაცილოა. მოგიყვები. მოკლედ. ერთ ქალს ქმარი ეჩხუბებოდა. ცოლმა უთხრა. ჩვენს მეზობლებს შეხედე. რამდენი წელია ერთად ცხოვრობენ, მაგრამ ისე იქცევიან გეგონება ისე თაფლობის თვე აქვთო. კაცი ცოლს კარებთან კოცნის, მანქანაში კოცნის, ყველგან კოცნის. შე რა გჭირს? ასე რატომ იქცევიო? ქმარი ცოლს მიუტრიალდა და ეუბნება. მეც ვაკოცებდი, მაგრამ იმ ქალს არ ვიცნობო. არ ვიცნობო. არ ვიცნობ იმ ქალსო. გაიცინე. არ გიგავიცინე. ოღონდ ნუ მერტყამ. არ ვიცნობ იმ ქალსო. არ ვიცნობ იმ ქალსო. ფეხები მომაშორე. მიდი ბაბუას მიხედე. მეტი ჩარა. მივდივარ, მივდივარ. დილომშვიდობისა, ბაბუა. დილომშვიდობისა, ბავშვებო. ადრეამ დგარხართ. ო, ადრე ადგო მომიყვარს. აიშეგილ, პატარები რომ ვიყავით, ბაბუა კვირაობითაც ასე ადრე გვაყენებდა ხოლმე. არ დაიჯერებდა ისეთ საუზმეს გვიმზადებდა. მე და იმ დღეებს. ვერცხლის სუჯუკით და არაჟნით. კმერთო. რა გემრიელია. ეს ადრე იყო. ახლა გრძელი საუზმეების დრო არავის აღარ აქვს. მე მაქვს. მარტოები როცა ვართ, ტოსტის მეც არაფერს ჭამთ. მაშინ მომამზადო ჩვილო. ხელს რა გიშლის? მართლა? ბაბუა კვერცხით და სუჯუხი გააკეთე. აბა არ გავაკეთებ, დავისყოთ. წადი კვერცხი მოიტანე. კვერცხი. აი შეგიულ